პეპეროგო მოგეწონა ჩვენი შოუ? ძალიან მომეწონათ იქო. შეკითხვებიც კარგი ქონდა და შენმა თოჯინებმა გადასარევად გასცეს პასუხი ყველა შეკითხვას. ესე იგი, თუ ძალიან მოგეწონა, მე საჩუქარი მეკუთვნის. საჩუქარი? იცი რა ვქნათ. ბავშვებო, მოდი თიკოს ერთი კარგი სიმღერა ვაჩუქოთ. გინდა სიმღერა? კი, მინდა. აა, შენ საჩუქარი. თიკო, მოგეწონა სიმღერა? ძალიან მომეწონა, დიდი მადლობა პეპე. გამიხარდა რომ მოგეწონა, იმედი მაქვს ჩვენს მეგობრებსაც მოეწონათ. დღეს ამით უნდა დავემშვიდობოთ. არა, არა პეპე.